იწერთლის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ოკლარჯეთში მოწყობილი სტუდენტთა ექსპედიციის შედეგებისადმი მიძღვნილი სამეცნიერო კონფერენცია და პროფესორ ტარიელ ფუტკარაძის ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი მხატვრულ დოკუმენტური ფილმის ჩვენება გაიმართა. ღონისძიება უნივერსიტეტის ქართველოლოგიის სამეცნიერო კვლევითი ცენტრისა და ქართული ფილოლოგიის დეპარტამენტის ქართული ენის მიმართულების ორგანიზებით ჩატარდა. კონფერენციაში სოციალური ქსელის საშუალებით თურქეთში მოღვაწე ქართველები და სხვადასხვა უნივერსიტეტის პროფესორები ჩაერთვნენ. ესეთი ღონისძიებები ყოველწლიურია და ყოველთვის ერთხელ ვიტყვი, რომ ტარიელ ფუტკარაძიდან არის საფუძველ ჩაყრილი ეს კონფერენციები და აგაგცერთ სახელმწიფო უნივერსიტეტი ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ ესეთ კონფერენციები, ესეთი ექსპედიციები, რომელიც ტარიელ ფუტკარაძის სახელს უკავშირდება, ყოველთვის იყოს. ტაო კლარჯეთის ექსპედიციის საფუძველ დამდები და მისი სული ჩამდგმელი გახდა პროფესორი ტარიელ ფუტკარაძე, რომლის სახელსაც არაერთი სამეცნიერო აქტიობა უკავშირდება, როგორც ჩვენს უნივერსიტეტში, ასევე ქუთაისის მასშტაბით და ზოგადად საქართველოს მასშტაბით. გარდა ამ კონფერენციისა და მისი სამეცნიერო ნაწილისა, დღეს ნაჩვენები იქნა ბატონ ტარიელის ცხოვრებისა და მოღვაწეობისადმი მიძღვნილი და მისი ცხოვრების მთელი პერიოდის ამსახველი მხატვრულ დოკუმენტური ფილმი, რომელიც მართლაც ძალიან რთული სანახავია, მაგრამ რეჟისორმა ძალიან კარგად ჩაატია, შეძლო ყოველ შემთხვევაში ამ ფორმატით წარმოეჩინა ის ღვაწლი დამსახურება, რომელიც ბატონ ტარიელს მიუძღვის ჩვენი ქვეყნის და ზოგადად მეცნიერების საქმეში. ეს ორი მოვლენა იმიტომაც დაუკავშირდა ერთმანეთს, რომ ამ კონფერენციის ჩატარების იდეას და პრაქტიკული განხორციელებას უპირველეს ყოვლისა დაკავშირებული იყო ბატონ ტარიელ ფუტკარაძის სახელთან. მისი ინიციატივით მართებოდა ყოველწლიური სამეცნიერო კონფერენციის ექსპედიციები ტაო კლარჯეთში, თურქეთის რესპუბლიკაში, ქართულ სიძველეთა მოსაძიებლად. იქ ცხოვრებს ჩვენი თანამოქალაქეების, ჩვენი მოწმეების, მეტყველების, ფოლკლორის, მათი ყოფაცხოვრების შესასწავლად და აი ამ პროცესში აქტიურად იყვნენ ჩართული სტუდენტები. ჩვენ მემოგროვდით, როგორც უნივერსიტეტიდან, ისე ტელეკომპანია რიონიდან. შემიძლია თამამად ვთქვა, თუ მასადმე მიუხაროდა სასაუბროდ მისვლა, პოლიტიკაზე ლაპარაკი იყო ჩემი ტელევიზიის საერთაშორისო მიმომხილველი, პოლიტიკოსი, რომელსაც ყველაფერი მოზომილი ჰქონდა. არა მარტო კარგი მეცნიერი იყო, არამედ კარგი პოლიტიკოსიც იყო. არასოდეს მე მისი გამოსვლის გამო საპადური არ შემხოდრია არცერთ ხელისუფლებაში. ყოველთვის იცოდა თავისი საქმეი და იცოდა თავისი ადგილი. ეს დღე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. იმდენად რამდენადაც ქუთაისი ტარიელისთვის იყო მეორე მშობლიური ქალაქი, სადაც მან თავისი მოღვაწეობის უდიდესი პერიოდი გაატარა. და თავის ჩანაწერებში წერს კიდეც, რომ ქუთაისი დამებედაო. მას შემდეგ, რაც დევნილობა განიცადა, მას შემდეგ, რაც ძალიან ბევრი პრობლემა გადაიტანა, როგორც უზენაესი საბჭოს დეპუტატმა, ერთგვარი შვება პოვა სწორედ ამ ქალაქში, სადაც მან დაიწყო სამეცნიერო მოღვაწეობა და მთელი თავისი ენერგია და მონდომება ჩადო ქართულ საგანმანათლებლო საქმიანობაში, ქართულოლოგიის ცენტრის ამოქმედებაში, ფუნქციონირებაში, რისი მოწმენით ჩვენ დღეს ვართ და დღევანდელი სტუდენტთა კონფერენციაც ამის დასტურია. მინდა მადლობა უთხრა ქუთაისის უნივერსიტეტს, რომელიც აგრძელებს ამ ტრადიციებს, რომელსაც საფუძველი ტარიელმა ჩაუყარა 2006 წელს ქუთაისის არამარტო ექსპედიციების სახით ტაო კლარჯეთის ტერიტორიაზე და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ისე როგორც ჩვენი ქვეყნისთვის, ასევე ჩვენთვის, ოჯახის წევრებისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც ქართული საქმე უყვარს. განსაკუთრებული მადლობა მინდა რიონის ტელევიზიას გადაუხადო, იმიტომ რომ ყოველთვის იყო აქტიური მაყურებელიც და რესპონდენტიც ამ ტელევიზიის და იქ განიხილავდნენ ბევრ მნიშვნელოვან საკითხებს. ასევე მინდა ვთქვა, რომ ზემო აჭარაში, სადაც ტარიელი დაიბადა და გაიზარდა, გაიხსნა სახმუზეუმი ტარიელის სახელობის და იქ ტარდება რაღაც გარკვეული ღონისძიებები და ეს კერა ყოველთვის ღია ყველა იმ ქართული საქმისთვის, რომელიც ქართული სახელმწიფოს განვითარებას შეუწყობს ხელს და ჩვენ უსასყიდლოდ შეგვიძლია ეს ტერიტორია დაუთმოთ კონფერენციებისთვის, სხვადასხვა ღონისძიებებისთვის და მივიწიოთ ყველა ზემო აჭარაში.